ჯოჯოხეთური ტანჯვა სიცოცხლეშივე. მომაკვდინებელი სკოლიოზი ეს ესაა მოკლავს და ახრჩობს ნორჩ მარიამს. მძიმე შეტევის დროს მას არ შეუძლია ამოსუნთქვა და ყოველი დღე შეიძლება მისთვის უკანასკნელი აღმოჩნდეს. გოგონას სიცოცხლის გადასარჩენად სასწრაფო ოპერაციაა საჭირო საზღვარგარეთ. ყოველ დღე სკოლიოზი სულ უფრო მეტ ზეწოლას ახდენს ბავშვის ფილტვებზე და ზოგჯერ მთლიანად უკეტავს ჟანგბადს. კივილი კი, რომელსაც ეს საბრალო განიცდის, არ აძლევს მას ზილის, ადგომის ან თუნდაც საწოლში გადაბრუნების საშუალებას. მარიამის გულმკერდი დღითი დღე სულ უფრო დეფორმირდება და ტანჯვას ვერანაირი ტკივილგამაყუჩებელი ვეღარ უმსუბუქებს. ერთადერთი ხსნა, რისთვისაც მშობლები მუხლებზე დაჩოქილნი ლოცულობენ, მისი საზღვარგარეთ გაგზავნაა. თუ დროს დავკარგავთ, მეგობრებო, სიკვდილი გარდაუვალია. ოპერაციისთვის საჭირო თანხა უბრალოდ უზარმაზარია 25,000 დოლარი. კურნალობის ნახევარს სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ სად იშოვონ უბედურმა მშობლებმა დანარჩენი ფული? სახლი უკვე გაყიდეს, მეტი ღირებული აღარაფერი დარჩათ. თუმცა მზად არიან ყველაფერი გააკეთონ ქალიშვილის გადასარჩენად, მაგრამ ჩვენი დახმარების გარეშე მარიამს გადარჩენის შანსი უბრალოდ არ აქვს. ჩვენ უფლება არ გვაქვს, რომ სიკვდილს კიდევ ერთი პატარა სიცოცხლე გავატანოთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.